ტერაქტების გამო ახალგორში შესაძლოა ოსმან სეპარატისტებმა გზა ჩაკეტონ ოკუპირებულ რეგიონში. კოკოეთის წარმომადგენელმა ეს ინფორმაცია ადგილობრივ მოსახლეობას მიაწოდა. ალექსანდრე ბარათაშვილმა, რომელიც დე-ფაქტო გამგებლის მოადგილეა, გუშინ გადაადგილების უფლება არ მისცა სკოლის მოსწავლეებს. დღეს ამ საკითხს პარლამენტში განიხილავენ და დეპუტატები რეაგირებას საერთაშორისო ორგანიზაციებისაგან მოითხოვენ. Რამდგომარეობა ახალგორში დადასაპირებს ოფიციალური თბილისი. ლიკა ბერაია მუშაობს ამ თემის დეტალებზე დილიდან და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ლიკა, როდის დაიწყება პარლამენტში ახალგორში მომხდარი ინციდენტის განხილვა? ამ ინციდენტის განხილვა დაიწყება ზუსტად 3 საათზე ბიუროს ხდომაზე, კონკრეტულად ახალგორში და ასევე ოკუპირებულ სხვა ტერიტორიებზე შექმნილ ვითარებაზე იქნება საუბარი დღეს პარლამენტში. ამ საკითხს ბიუროზე დააყენებს ვიცესპიკერი პაატა დავითაია და ის მოითხოვს, რომ საქართველოს ხელისუფლებამ შეიმუშაოს სპეციალური ღონისძიებების გეგმა, რომელიც ითვალისწინებს როგორც საერთაშორისო ორგანიზაციების ინფორმირებას, ასევე სპეციალური შიდა გეგმის და ღონისძიებების შემუშავებას, რაც ოკუპირებულ რეგიონებში მცხოვრებ მოქალაქეებს უფლებას მისცემს დაიცვან თავი ოკუპანტებისაგან. კომენტარს აკეთებს ახალგორის გამგებელიც შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით. შეეხება 30 მოსწავლის არ გამოშვებას ოკუპანტების მიერ თბილისის მიმართულებით, როდესაც მიზეზად უსაფრთხოების ზომები დასახელდა. შეფასება ერთმნიშვნელოვანია, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე და კონკრეტულად ახალგორშიც მიმდინარეობს ბრძოლა საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ. საბრალოდ ოკუპანტებს ეშინიათ უკვე ბავშვებისაც კი, იმიტომ რომ ის ბავშვები, რომელიც მოდიოდნენ, მათ უნდა მიიღოს კულტურულ ღონისძიებებში მონაწილეობა, რეალურად ჩანს თუ სად ვითარდება ცხოვრება და როგორ მიდის წინ ნაბიჯებით და რა ხდება დღეს ახალგორ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, ამ კონტრასტის ჩვენება მათ არ სურს და ყველაფერს გააკეთებენ, რომ შეზღუდონ ეს ქვენებები. მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ქართული მოსახლეობა შეიძლება ძალიან საფრთხეს ქვეშ აღმოჩნდეს, იგი არამარტო ახალგორში, არამედ იგივე გალის ტერიტორიაზე, იმიტომ რომ იწყება საპრეზიდენტო არჩევნები და ქართულ მოსახლეობა ერთმა ძალიან სერიოზული ზეწოლის ქვეშ. არ გამოუშვეს და მეტი არაფერი, ავიდა ადმინისტრაციის წარმომადგენელი და განუცხადა, რომ არ გიშვებთ ვითომც და ბავშვების უსაფრთხოების გამო. ბავშვებზე უსაფრთხოებაზე აქეთ რომ გადმოსული იყვნენ ჩვენ ტერიტორიაზე, ვითომ ბავშვებზე წუხდნენ, მაგრამ ეს მეორე კლასელი ბავშვი თუ მოიგონებს ამ მიზეს, ეს არ არის მიზეზი, უბრალოდ არ გამოუშვეს. ახალგორის გამგებლის ინფორმაციით, ახალგორში შექმნილი ვითარება რთული რჩება. რეგიონში ძირითადად მოხუცები არიან დარჩენილნი, რაც შეხება 30 მოსწავლის არ გაშვებას თბილისის მიმართულებით. როგორც გამგებელი აცხადებს, ოკუპანტების მიზანია არ შედგეს კონტაქტი ოკუპირებულ რეგიონებსა და თბილისს შორის.